სპეცოპერაცია ესპანეთში დაკავებულია საქართველოს მოქალაქეებისგან ჩამოყალიბებული ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფი, რომელსაც 50 წევრი ყავდა. მასშტაბური ოპერაცია მადრიდში, ბარსელონაში, სევილიასა და ბარაკალდოს დასახლებაში ჩატარდა. ეჭვმიტანილებს ბრალადედებად ასობით ბინის ქურდობა. საქართველოს მოქალაქეებთან ერთად დაკავებული არიან ესპანეთის მოქალაქეებიც. პოლიციაში ვარაუდობენ, რომ სწორედ ესპანელების დახმარებით იპარავდნენ დამნაშავეები, ძირითადად საიუველირო ნაკეთობებსა და საათებს. დაკავებულებს ყაჩაღობ ის გარდა შესაძლოა ბრალი წაუყენონ. შემდეგი მუხლებით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრობა, ფულის კათედრება, ზოგიერთ მათგანს კი წარედგინება იარაღისა და ნარკოტიკის უკანონო შენახვისა და საბუთების გაყალბების ბრალდებებიც.